პროტესტის რა თქმა უნდა და კი აქ თქვა მაინც პროტესტის ცნობა რა რეალობაში ჩვენს გვერდით ახლა დაიწყო ძებნა და უშუალოდ კიდეც დედაქალაქში და მე მგონია რომ ესეთ მოგაცებმა თუ კინოში და ფილმებში ციგნებში არსებობენ ამიტომაც არ არის საქართველოს შეხედავ ადამიანს იმიტომ ჩიმოსდები რომ ეს ხელი საჭმელი არ დაფასო ხიმე დისკომფორტს დროს იმრა ფიზიკალების ვაკერტი ძალიან დიდი ნატრა ხოლმე ძალიან მიდა ძლიერი მოგაცები და ჩვენზეც ვიღაცა მიფიქროს ან ჩვენ კი არ ვიფიქროთ იმაზე ვაი რომ მივიდეს აღში არ დაფრეს ანუ ჩვენზეც ვიფიქროს ვიღაცა სამწუხაროდ ეს მოგაცები არ არის ან ყოველები მოგვართვან სულ თავისუფლებაზე გიფიქრიათ აი თქვენ ხართ აბსოლუტურად რეალიზებული ქალი რა თქმა უნდა ხოთა შორის არ მიფიქრია და რატო არ მიფიქრია ზარასოს არ ყოფილიყო შეზღუდული ახალციხის სივრცე გაკვაყოფილებთ არა მოკაფილებს აბა სადიცხოვრებთ ახალციხეში თქვენი არჩევანი ეს არის ჰარმონია ხო, თუ გამითვალისწინებთ, რომ ჰოროსკოპითაც სასწორი სტილო მხოლოდ რა ჩემგანშემო ჰარმონია იყოს ყველა მიმართულებით. ხანდახან ჯიჯიუტეც შევია ხოლმე, მაგრამ ეს უფრო რაღაცა უფრო გავს თავის დაცვას ვიდრე შედევას. ხშირად ინტუიციის დონეზე თუ სხვა ასე თქვათ კუთხით ბალის ასე თქვათ ახმა საყაროს ადგილი და სინამდვილის ადგილი და გარკვეულ მომენტებში რა არის მნიშვნელოვანი ინტუიციურად არა ლოგიკურად შეიძლება უფრო ძლიერ და უფრო მართალიც გამოდგეს ოჯახში ურთიერთობა რთული საქმეა და ის რომ ორი ადამიანი შეხვდეს ერთმანეთს, რომელსაც ჰარმონიული ურთიერთობა ექნება ერთმანეთთან, ესეც საკმაოდ რთულია. ერთი თავისუფლება და უნდა დაუპირისპიროთ ახლა ამას, ალბათ ასევე პასუხისმგებლობა. ბევრ რამეზე უარის თქმა ცხოვრებაში ერთხელაც იქნება. ამოივიდეს ყველსი ადამიანს და თქვა რომ აი რაც მე მინდა, მოდი მე ეს უნდა გავაკეთო. და იგივე რა თქვენს მეუღლეს მოუნდეს. რატოაც არა შეიძლება. ვისი დეფიციტი? ფტებსი დროის ეს ამოდენი ყვავილები გარეგო ყველა ერთა და ვინ მოგიდანა სიყვარული დალერსი გარეგო ყველა ჩემთვის ვინ მოგიდანა ბადარა ხარარა ხარო ჩემი ოცნება ხარო სიყვარული სიხარული ხარ ჩემი როგორც ქალი ხართ რეალიზებული? მე მგონი ხო. როგორ აქვს როლები განაწილებული ოჯახში? მე ჩემი როლი მათ შეხვდა თავისი როლი აქვს. მე ჩემს საქმეს მოაკეთებ, თავის საქმეს აკეთებს. არ არის პატარა მატრიარქატი. არა. არა. ის დეფიციტი მაქვს. მე მგონი არა, მაგრამ დეფიციტი რასაც მინდა იმას ვაკეთებ. თქვენი იდეალი ქალის ვინ არის? თუ გაქვთ ასეთი. ირადა და ჩემთვის მე თვით ძალიან იდეალური ქალი ვარ. ქალი უფრო ბილია, უფრო რუთან ახლო მიმტანია. რა ვიცი, ბიჭი სახელმწიფოში მე მგონი ქალის ნაკლებად ენდობია. ოჯახში რომელი უფრო ძლიერი ხართ აი მაინც? თქვენ თუ თქვენი ქმა არის. მე მგონი ჩვენ უთან ასწორდებით ერთმანეთს. არ არის მე შევატყერო ბევრ სფეროში მუშაობს და დროებითია ყველაფერი. ხოლმე რა იქნება რა ანალიზ ეს და რა იქ თუ იქ იქნება კარგად. სადღაც სხვაგან. თქვენი მეუღლე როგორ ფიქრობთ ძლიერი ადამიანია? კი. თქვენ ძლიერი თუ? ბევრად. ასე და ქალი ორივე ადამიანია რა. ორივე საერთოდ თანასწორია ეს შეხედულება ცხოვრებაზე. რა შეხმარებთ თქვენს მეუღლეს? ჩემს მეუღლეს? აი რით შეხმარებთ? ყველაზე მაგარი დახმარება ადამიანისთვის არის საერთოდ ბუნების გამოსწორება. თავისუფლება რა არის თქვენთვის?
არც ერთ მარ უნდა შეზღუდოს მეორე. ხო, მაგრამ აი ერთ დღესაც რომ მოგეჩვენოთ, რომ უფრო მეტად თავისუფალი ვინად გახდეთ. პრობლემა და მე რეალურად თავისუფალი. თუ მეორეს არ უნდა? მაგრამ იყოს. მე არ თავისუფლი. მაშინაც კი გსულდა და თავისუფლების შანს უდავი ადამიანს მეტონი სწრაფად. Которые трудоголики, вы понимаете, они вне работы себя не мыслят. Психологически сегодня женщины более инициативными стали, чем мужчины, потому что они вынуждены были, а так и пошло. Не в обиду женщинам, женщины более конкретные. Мужчины же всегда мыслят себя Наполеонами, глобальные проблемы, да, решают. Другое дело, что из этих глобальных проблем часто пшик получается. Если я решаю какую-то такую задачу, которую мне не получается, у меня жена сидит рядом. Вот мне надо в это время говорить. Вот я слух выражаю мысли. Но я же не идиот, что сам с собой разговаривать. Мне нужна поддержка. Да, то есть, будучи рядом, может, она не смыслит программирование. Но то, что она слово скажет в этот момент, просто одобрит, это очень важно. Я вообще-то не мыслил, честно говоря, себя вне своей семьи. Вы не мечтали о большом городе? Знаете, я однажды говорил, что люди, которые уезжают из Ахалцеха, они меняют плохой асфальт Ахалцеха на хороший асфальт Тбилиси. Но те люди, которые связаны с природой, они не могут ее поменять. Сахши Цамудио, Сахшио, Марина. Раме нахе саклия, зан греуи. Хо, момцонс. Ткен сида хатке на цвале. Моди, бабо, моди. Загни, ката, хора перешепчу. Арапере армах, арката и арзаби. Моди, бабо, еби, моди. Аж кмари моку давжао зая пси цели сады. Вали верхедом. Арц ეს აღარა, ყავთ მეუღლეები? Арц. ქმარი როგორი ყავდათ, ქმარი? ქმარი. თლათ უკვეთეს. იუშ, კარგი, кай შვილი. მაგა ბედიერი ვიყავი, მაგრამ არ ქონობით ვიყავით. მაშინა 94 წელი. ჩემთვის кай იყო შვილი. ერთ არიწყო და ისი აკადექი დეგდეჯეკ ვისეთი კაცი. ამისი მეორე ქმარი იყო. მეორე მეაცული. Ერთი კაჩველი მე უკრაინული. მოდი მარინა, მოდი ახლა. მე უკრაინული. მოდი. როგორ გახსენდებათ ის დრო, ერთად რო იყავით? კარგად, აბა. Как у вас дела в семье? Очень хорошо. Очень хорошо. Да, очень. Главную роль, наверное, муж ведёт, да? Да. И вам это нравится? Конечно. Что для вас означает вот свободный выбор? Головной убор не носите, да? Нет. Уже как сюда приехали, нет. Да. В кавказской крови, мне кажется, так, как она есть по природе, что мужчина – глава семьи. ვისი ნაკონია? ეს დედაჩემის ნაკონია. დაიწყიან მზითებში გაატანეს. შენ სხვა გიდა რომ მზითებში წაიღო? რა ვიცი, სურვილი კი მაქვს. გიყვარს ტრადიციები? ძალიან. და როგორი კაცი გინდა შეგხვდეს? როგორი? ნამდვილი მამაკაცი. მე მაგალითად მიმაჩნია რომ ნამდვილი მამაკაცი თავისი სიტყვის და როგორ გიხსნათ?
სიტყვის კაცი იყოს? ხო, რა, აი და ოჯახში გინდა რომ წამყვანი იყოს? რა თქმა უნდა, უპირველეს ყოვლისას ამას არჩენთვის მნიშვნელობა. შენ ისეთი ძლიერი გოგონა ჩახარ და გინდა რომ ვიღაცა შენზე ძლიერი იყოს? იცი რა არის, მამაკაცი ყოველთვის უნდა იყოს ძლიერი ქალზე. მე ასე მიმაჩნია ყოველ შემთხვევაში. შენ გონია რომ ეგ არის ჰარმონიული ოჯახი? დია. ჯერ ვერ იპოვე ეგეთი. არ. საუკეთესო. არ მოითხოვს რომ მას დაუჯერო ყველაფერში? არა. მაგისთან არ არის. ხანდახან მამრიობინებ რომ ის უფრო აქტიური იყოს ვიდრე მე. ფიქრობ რომ ბედნიერი ოჯახი გაქვს? კი. ძალიან კარგი. ყავს შენი ქალის იდეა? ნამი კი. ვინ? უფრო ნიუჯერსი. შენ ხო არ გიფიქრია რა აი რაღაც ამ აი შენ კარიერას მიხედო? თქვენთო ძლიერი იყავით შინაგანად ხართ თუ თქვენი მეუღლე? მეუღლე ისა ნებისყოფა ნაკლები ჰქონდა იმას. მე ნებისყოფა დიდი მქონდა. როგორ ფიქრობთ ეს ქალებისთვისება? ქალისთვისება. ქალი მოვალია, როგორ ოჯახშიც უნდა შევიდეს, როგორი ქმარიც არ უნდა ჰყავდეს. იმ ქალმა იქ უნდა დალიოს სული, სადაც შევიდა და სადაც ფეხი დადგა, სადაც შვილი ეყოლა. ერთი პატარა ხის ქვის კიბე ჰქონდა, წყალი ჩამოდიოდა კარებზე და ქვის კიბე ჰქონდა, მე ჩვენ სახლი იწყებოდა და ყავისფერი შარვალი კოსტუმით და კარგი ლამაზი ნათლიაც მყავდა, რომ მოდიოდნენ მე ის დავინახე და პირველი ის მიხარია, ჩემი სიხარული ის იყო. ხო, სულ მე ანუ მანამდე არ იცნობდით? ვიცნობ ხო. ვიცოდი დედა იქაური ყავდა, მაგრამ როგორც ასეთი არ დალაპარაკება მქონდა და არც არაფერი და იქ დეიდა ხყავდა და ისა პაპა მერე ძნელი არ არის აი უცხო მამაკაცთან ძალიან გაგიწირდა ცოტა ხანი ძალიან ესე იგი თითქოს თუნი სვანაირი აქვს თითქოს რაღაც არც პაპიროს ეწეოდა არაფერი მაგრამ იმ პერიოდში პაპიროს ეწეოდა და იმდენად მორიდებული და იმდენად შემაყარა თავი რომ ესე იგი აი რო პაპიროსი უნდა მოეწია ჯიბი და რომ დამოიღოს არა გვერდზე გადაეხრებოდა ზოგი კაცი უშავს ხელს ქალს რაღაც არამე ასეთი რამე არ იყო ძალიან კულტურული კარგი ხმარი მყავდა ზოგჯერ ჩხუბობდით ჩვენი ჩხუბი რა იყო მოვა ბრიგადირობიდან აბა ვერ ამიცავიყანე სამუშაოზე და გასათოხნია წამოდი ბედი ეს იყო რომ ამაში ხდი და ერთ მერე მეუღლე რომ მომიკვდა მომიწია საქონლის რიგში წასვლა გამიჭვიმდა ფეხები არ მეცვა კარგად და იქვე რო ამოსასვლელში წისქვილი ჰქონდა ჩემ შვილსა და საკალმახები კალმახსი ნახავდნენ იქი ეს როხები დავყარი აქა და წავედი რომ ისავქნა მეთქი აქეთ ვირბინე იქით ვირბინე აქეთ ვირბინე ეს ფეხები გამოცვლილი ვერ მიშურია და მე რა ვთქვი გრიშა მიშველი მეთქი რა არის და მომეცა თქვა რომ ერთი იქით გადაიხედე იქით მხარეზე სადაც ხარ ესე იგი გადავიხედე რომ ძრო ხაიმზადება რომ აქეთ ნათესები რომ აიქით უნდა წავიდეს ამაშიც მიშველა კარგად არის. იავნანა ვარდონანა, იავნანინაო, იავნანა ვარდონანა, იავნანინაო. ესაკვანი იფნისაო, იავნანინაო. ბავში მიწევს სიყრმისაო ვარდონანინაო
ნანა ვარდო ნანა იავ ნანინაო ესა კვანი კაკლისაო იავ ნანინაო ბავშვი მიწევს ხრა თვისაო ვარდო ნანინაო იავ ნანა ვარდო ნანა იავ ნანინაო ურუროები მოდიან იავ ნანინაო მოაქთ ძილი ურმითაო ვარდო ნანინაო ყველას თითო დაურიგეს იავ ნანინაო შეჭი შეხვდა სუფრითაო ვარდო ნანინაო შენკი შეხვდა სუფრითაო ვარდო ნანინაო სრაგარ შამაი ბრუნებ ყანას რაგმამ გეუცრემლიდან თავსრაგარ შამაი ბრუნებ ყანას რაგმამ გეუცრემლიდან ცრემლიდან ერთხლის თასა და მწვაქცი როვინი თაგევსებო აფერილი მქნა წითლა შამსვამ დიშა გერგებო ანა მქნა ვერცხლი სათითელ როხელზე ჩაგედებო ანა მქნა ოქროს ზურთვაი კალთაში ჩაგეშლებო ჩაგეშლებო ვერცხლის ფულად მაქცია ჯიბეში ჩაგებრებოდე ან შენი ნამგლის მანა მქნა როხაზე შაგეჭრებოდე ანა მქნა ვარდი ყოი რომირზე დაგემრებოდე ანა მქნა მოვის ვერანდი როგულზე დაგადანებოდე Da ga da nebo